მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დაგიბმუნდით ახალი ვიდეოთი, დღევანდელი ვიდეოში იქნება პოკემონების ვიდეო. აი ესენი უნდა გავსუჯოთ, მოკლედ, აქ არის ეს რაღაც ლურჯი პრაიმი, Red Bull-ი ოღონდ გარგარის გემოთი, Dr. Pepper-ი, ჩერის არომატით, პრაიმი თუ არის არომატით. პირველი დავიწყებთ Red Bull-ით და სანამ Red Bull-ს გავსინჯავთ, შეგახსენებთ, რომ მივიწველი ვიდეო დაალაიქოთ, არხი გამოიწეროთ და ზარის ლაკი გააქტიუროთ. სულ საგრძნობთ, მაგრამ რაღაც. ხო არ ხარ და ბიჭო, ძალიან ტყუილი სუნი აქვს რაღაც. აუ რა კაი სუნი აქვს ჩემი. ბიჭო, ძალიან მაგარი სუნი აქვს, რაღაც მახსენებს. ტოფიტები, ტოფიტები. ტოფიტის სუნი აქვს იმენა. აუ რა კაი ფერია ბიჭო. მაგარი ფერი და ძალიან მაგარი სუნი აქვს და გული მიგრძნობს ამას პირველს დავაყენებ დღევანდელი იქიდან. დავაი ჩარტე. გემო ზუსტად ეგეთი აქვს. ზუსტად ეგეთიც ვერა. ოდნავ მომჟავო გემო აქვს, ძალიან ოდნავ. ნუ გარგარია წესით და მაგიტო. გარგარი და მარწყვი არის. მარწვის გემო უფრო იგრძნობა და მეთქი რა შუაშია აპრიკოტი. სუნშიც მარწყვი უფრო იგრძნობა. ბევრია, მე აღარ ამ. შეარაწარო, ამდენი დაისხა. ძალიან მაგრა უხდება ერთმანეთს აპრიკოტი და სტრაუბერი 7.50 და ეს Red Bull-ი. Red Bull-ისთვის ძალიან ძვირია წესი. მე ამას ვუწერ 10-დან 8.5-ს რა, იმიტომ რომ გემო ძალიან მომწონს, მაგრამ ფასი მე 10-დან 7-ს, მაინც ფასი. ეხლა მოდი გავსინჯოთ აი ეს ძალიან უცნობ სახის პრაიმი X-ი. X-ი რატო ახატი არ ვიცი, რისი არომატი აქვს, ეგეც არ ვიცი. მარწვის არომატით. ინგრედიენტი. აღდგენილი ფხვირისებული ქოქოსის წყალი. დაგვიძრა. შემადგენლობას არ წავიკითხავთ, ისეც ცუდია, მაგრამ როგორც აწერია, ამამ თითქოს მარწვის გემოთია და ლურჯ მარწვის გემო რატო აქვს არ ვიცი და ტრადიციულად როგორც წინ არხზე მეტად პრაიმის დაგემოვნებები, ნუ ფხვნილი რაც ტრადიციულად პრაიმის საყვარელი რაღაც არის ფხვნილი. ბოლოში ისეთ რაღაცას ვიტყვი, რომ აი ეს ვიდეო ძალიან ბევრ ლაიქზე აბა შენც არ იცი და რეკორდი არის იმის, რომ ეს რა ქვია პრაიმი, კაროჩე ყველა ვიდეოში ყველა საიზღვრო ნივთად მიიჩნევა რა. ეგ არის? ავარტყი? ლიმონის გემო აქვს. მარწვის არომატი, აუ ლიმონის სუნი აქვს. ძალიან ცუდი უნდა იყოს, აი ძალიან ცუდი იქნება. მარწვის ლიმონათის არომატით ძმა. ეს ლიმონათი პირდაპირ ნიშნავთ ლიმონი და 10 თუ ძალიან ცუდი სუნი აქვს, კაი ცოტას ავისხო ამას, გული უნდა ამერიოს მე. ეხლა ტკბილი სუნი ხო, ბიჭო. დავაი, დავაი. ძალიან ტკბილია ძმა, პროსტო. ძალიან ტკბილია, აი ფხვნილი არის. თავიდან აი გადაყლაპავ თუ არა, ძალიან ცუდი გემო არა აქვს რა. ტკბილი არის საკაიფოდ, მაგრამ მერე აი სიტკბო რო გიჯდება. ბიჭო არა, თავიდან იმენა კაი გემო აქვს ძმა. კილა გიღებდა რა. სამი ქულა. კაროჩე ამას კარგად დავუჭიროთ თავი, იმიტომ რომ ნაგავში წავა ეს. და ეხლა არის დოქტორ პეპერის დრო, რომელიც არის ჩერის არომატით. ჩერის არხი გამოიწერეთ მაინც რა. ვაიმე რა ცუდი სუნი აქვს ბიჭო. იდეაში ალუბლის სუნი აქვს ჩვეულებრივი რა სუნი უნდა ქონდეს, მაგრამ თავიდან ძალიან ძლიერი არობლის სუნი ქონდა. აუ არა. აუ. შავია და მუქი არის, წითელია იდეაში. არა, წითელი არ არის. აა, წითელია ძმა. ვაფშე რა ფერია? მაინც ცოტაში განახებთ. აჰა, ძმა, წითელი. ხო იცი. ოღონდ ჭიქაში მუქი ჩანს რა, იმიტომ რომ ბევრი მასა არის ერთად და მაგ. ყველას გაქვთ უეჭველი დალეული სანდურას ნატურალური წვენის ალუბლის გემო. ეგეთი გემო აქვს ზუსტად, ოღონდ ვაფშე ტკბილი არ არის და გაზიანია რა. აი ვაფშე არაა ტკბილი, ალუბლის გემო რო აქვს, მინდა მძაღი ალუბლის გემო. აი ეგეთი გემო აქვს. 5 ლარი ღირდა კაროჩე ეს. ალუბლის გემო აქვო, ალუბლის გემო აქვს. მაგას ვერ დავუკარგავ. გაზიანი უნდა იყოს, გაზიანი არის. ალუბლის წვენი უნდა იყოს, იმინა ალუბლის წვენი არის. პროსტა ტკბილი არ არის ერთი რა. Red Bull-ზე დიდი არის და Red Bull-ზე იაფი ღირს რა. მე ზოგადად ძალიან მიყვარს რა შაქარი, აი ძალიან. მაგის გამო დავუწერ 8 ქულას რა, 8 ქულას დავაკლებ შაქრის გამო. ეს რო სულ ლარი და 70 ღირებულიყო, მე ისე არ დამევასა, რომ 4 ქულას არ ვცდები, მე 4 ქულა რა კაროჩე. ბოლო დღეისთვის final boss, რომელსაც ასევე წამლის გემო ექნება ტრადიციულად და სავარაუდოდ ესეც გადაყვება იმას უკან. თვარის პრაიმი. წვენი რომელსაც თვარი ახატე, ანუ თვარის გემო როგორ უნდა ქონდეს ვინმე მithkhართ. აი ის ბიჭო, Project X-ი, პროექტი X-ი, პროექტი X-თან რა შუაშია ჟოლოს ფერი, აღწერილობაში მარწვის არომატი, გემო ლიმნის, სუნი წამლის ბლეთ, რა შუაში. ილონ მასკმა გაუშვა რაღაც რობოტი, თვარი მოდიხარ რაღაც პონტში, მერე ჩამოიტანა, ეგ თვარის ნატეხი დაფშხვნეს, ეგ ჩაყარეს, მაგრამ დაურიეს და მოიტანა. გენიოსი ხარ. კაროჩე ქოქოსის წყალიო, ალბათ ქოქოსის გემო უნდა ქონდეს ამას რა. ნუ ფერთან იდეაში ქოქოსი უფრო ჯდება ვიდრე იქ Project X-თან. ესე ვერ გადავაგდო უკან შეიძლება გახდეს. იგივე ფერია რაც ის, წეღან რაც იყო იგივე ფერია ის. ჩემ შარვალს დედა ეტირა, ის იყო და რაღაცა დავისხი, აპრიკოტი გადავისხი, აქეთ არის და რაღაცა მთვარე დავისხი ამის დედა. შეიძლება თვარს სამკურნალოდ ყიდულობენ. მალე მე ბუოსილის წამალი. მოდი.. ძმაო, ეხა მოდი ვთქვათ, რომ აი ეს როგორი საინგილოაც არ უნდა იყოს, იმას ჯობია ძმა. იმას ჯობია კი. უეჭველი რა სიძახი. Red Bull-ი განგარის არომატით პირველ ადგილზე დგება. ეს იმენა უდაოდ მეორე ადგილი, ლურჯი პრაიმი მესამე ადგილი და ის ის ამას უწერი ვაფშე ერთ ქულას ვაფშე ამოიღეთ ქაყებიდან, არა კლავს ხალხს. ბუასილის წამალი. ერთი ოთხი პრაიმი მაქვს გასინჯული ცხოვრებაში რა. Glowberry Project X-ი გავსინჯე წეღან, თვარე გავსინჯე წეღან და Blueberry ჩვეულებრივი ლურჯი. ყველა წამლის გემო აქვს. აი არ ვიცი ბიჭო, რანაირად მოსწონს ხალხს ეგ ამერიკაში ტიპები გიჟები სვავენ, არ ვიცი. კაროჩე ვიდეო თუ მოგეწონათ დალაიქეთ, დაკომენტარეთ, არხი გამოიწერეთ და ზარზღდა გააქტიურეთ. განცხადებას აკეთებ, რომელიც წეღან თქვა რომ არ არ იციო, მეც ეხა მოვიფიქრეო და კაროჩე ძალიან მაგარი განცხადება არის და ვნახოთ რა განცხადებაა აბა. ეს ვიდეო თუ ავა 300 ლაიქზე. One Chip Challenge შეკოსთან ერთად გადავიღებ. მე მწარეს ვერ ვიტან, ნატანა არ მაქვს, უბრალოდ ვერ, ანუ ვერ ვჭამ, არ შემიძლია მწარე. One Chip Challenge რომელიც არის ყველაზე მწარე ჩიფსი, გადავიღებ. დავაი, წავიდეთ. ბლაკ მოვიკითხავ უბანს, ბრასტი საერთოდ არ უტყავს თუ არ უტყავს უდარს. ხედავ შენ მაგარი ყლე ხარ ძმა კაცების ყრუ ყავს.